ახლიან მერიზე ბევრი ლეგენდა თუ ამბავი არსებობს. ზოგჯერ ძნელია გაარჩიო ერთი მეორესგან, მაგრამ ეს რეალურად არც გაინტერესებს. მთავარია მან შენამდე არ მოაღწიოს. შეიძლება არც გჯერა მსგავსი რაღაცეების, მაგრამ რას იცავ თუ გეტყვი, რომ ეს სიმართლეა, რომ სულ ერთი ნაბიჯი გაშორებს შენ იმ სამყაროსგან, რომელზეც ჯერ არაფერი იცი. კარგი, კარგი, არ გვინდა ყველაფერი ერთად. მოდი ჯერ ჩემს ისტორიას მოგიყვები და ამის შემდეგ შენ გადაწყვიტე, რამდენად რეალურია სამყარო, სადაც შენ ახლა ცხოვრობ. შემოდგომის ერთ შაბათკვირას მეგობრებმა გადავწყვიტეთ წავსულიყავით სადმე დასასვენებლად. სულ ოთხი ვიყავით, ოთხი ბავშვობის განუყრელი მეგობარი. თავგადასავალი გვინდოდა, ექშენი, ძაფრი ემოციები. არ ვიცოდით საწავსულიყავით. ბოლოს გადავწყვიტეთ სახლი გვექირავებინა სადმე არც ესე შორს და არც ესე ძვირად, და ასე ვთქვათ ბიჭების წვეულება მოგვეწყო. სახლი სწრაფად ვევიპოვეთ, ის დაახლოებით ორი საათის სავალზე ქირავდებოდა. დღეში $30, ეს არც ისე ძვირი იყო და გადავწყვიტეთ გვექირავებინა. ერიკის მანქანით წავედით, გზაში არაფერი უცნაური არ მომხდარა. ყველაფერმა ისე ჩაიარა, როგორც ზოგადად ხდება ხოლმე. მალე სახლს მივადექით, ეზოში მოხუცი ქალი დავხვდა, გაგვიღიმა. ძალიან სტუმართ მოყვარედ მომიჩვენა. გამარჯობათ, სახლს თქვენ აქირავებთ, ხო? კი შვილო, მე ვაქირავებ. თქვენ გესაუბრეთ ტელეფონზე. დიახ, დიახ, აი ჩვენ ვიყავით. ოთხი ბავშვობის მაგაცი ვართ. ჩვენ ვიქირავებთ სახლს ეს შაბათი კვირა. კი ბატონო, არანაირი პრობლემა არ არის. უბრალოდ ერთი ნიუანსი უნდა იცოდეთ. რა ნიუანსი? ეს ვიკითხე და ეგრევე დაურწმუნდი, რომ რაღაც ცუც და უცნაურს იტყოდა. ესეც მოხდა. მოხუც ხელები აუკანკალდა, ხმა დაეძაბა, ნერვიულობა აშკარად ეტყობოდა. ერთი პირობა უნდა გაგაცნოთ. სახლში მოქმედი სარკეები არ მოიძებნება. თქვენს თუ გაქვთ სარკე, ან რამე მსგავსი გთხოვთ, რომ გარეთ დატოვოთ. არავითა შემთხვევაში არ ჩაიხედოთ სარკეში. ძალიან დავიბენით. საერთოდ არ ველოდით მსგავს განცხადებას. პასუხი რა უნდა გაგვეცა, ისიც კი არ ვიცოდით. და უკაცრავად, სარკეებს რა სჭირთ სახლში, ან რა პრობლემაა სარკე ვერ გავიგე. უცბად მოხუცი მიხვდა, რომ ან ყველაფერი უნდა ეთქვა, ან არაფერი. ანერვიულდა, ბურტყუნი დაიწყო. არაფერი, არაფერი, უბრალოდ რაღაც ლეგენდაა, ძველი ამბავი. გაბრუნდა და ეზოს გასასვლელისკენ წავიდა. მე მეგობრებს გავხედე, ადამმა გაიცინა. კაი რა, რა სარკეები, დაიკიდე, წამოშევიდეთ. უკაცრავად, ქალბატონო, უკაცრავად. გავეკიდე მოხუცს, თანხა არ გამოგირთმევიათ. $60 უნდა მოგცეთ, ანუ ორი დღის საფასური ხომ ასეა? საფასურს წინასწარ არასდროს ვიღებ. ორ შაბათს თილით შეუხდებით და მაშინ გადამიხდით. შეტრიალდა და გზა გააგრძელა. ისე ჩუმად და იტუმლად მიდიოდა, რომ რაღაც ეჭვები გამიჩნდა. თუმცა ეგრევე ვუარყავი და ბიჭებთან დაუბრუნდი. კიდევ კარგი წავიდა, მეგონა აღარასდროს წავიდოდა. თქვა მაიკმა და ავტომობილის საბარგულიდან მთელი შეკვრა ლუდი ამოიღო. ავტომობილის დაცლა დავიწყეთ. პროდუქტი სახლში შევქონდა. უკვე ბინდებოდა და დროის დაკარგვა არ შეიძლებოდა. იდეალური გეგმა გვქონდა. დღეს ბოლომდე უნდა გავერთოთ. ხვალ კი დავისვენებთ, როგორც ნორმალური ადამიანები, ხოლო ზეგ მშობლიურ ქალაქში დავბრუნდებოდით. მოკლედ, იდეალური ვიკენდი. ძალიან ბევრი დავლიეთ და კარგადაც გავერთეთ. სიმართლე გითხრათ, იმ დღეს სახლს არ დავკვირვები ვარ, თორემ შეიძლება არც გავჩერებულიყავი. მეორე დილით კიროსა გავიღვიძე, თავის საშილად მტკიოდა. ცივი წყალი დავლიე და ეზოში გავედი. ირგვლივ სულ ტყე იყო, უზარმაზარი მთები, სუფთა ჰაერი. რა შეიძლება იყოს ამაზე მაგარი? სახლში შეუბრუნდი. უცბად გამახსენდა ბებოს გაფრთხილება სარკეების შესახებ. ძალიან დამაინტერესა რა ხდებოდა სახლში. სახლის დათვალიერებას შეუდექი. დიდი არ იყო. რამდენიმე წურჩი უკვე ყველა კუთხე კუნჭული მოვლილი მქონდა. მისაღებ ოთახში დიდი სარკე იყო, სულ გადაღებილი კედლისფერი საღებავით. გუშინ ვერ შევამჩნიე, რომ ეს სარკე იყო და არა კედელი. მეორე მსგავსი აღმოვაჩინე ერთ-ერთ ოთახშიც. ძალიან მაინტერესებდა, რატომ იყო ეს სარკეები გადაღებილი და რა ხდებოდა ამ სახლში რეალურად. სამზარეულოში კი ძალიან უცნაური რაღაც შეუნიშნე. კედელზე აშკარად ეტყობოდა, რომ რაღაც ეკიდა წლების განმავლობაში. შემდეგ კი ეს რაღაც ჩამოეხსნათ, სავარაუდოდ სარკე. კარგად დავაკვირდი,
რატომ აიღეს ეს სარკე და არ გადაღებეს ხვებივით. ამის გაგება არ შემეძლო. გამოყოფილი კონტურების ზემოთან ნაწილში წარწერა შეუნიშნე. სისხლიანი მერი სამჯერ და ის შენთან მოვა. ეს კი უკვე მართლა ძალიან უცნაური იყო. თუმცა რას გავაწყობდი? დიდი ყურადღება არ მიქცევია და ეზოში გავედი. დათვალიერებას შეუდექი. ეზოში არაფერი საინტერესო არ აღმოჩნდა. მალე კი შემომიერთნენ მაიკი, ერიკი და ადამი. ადამს თავი საშინლაც ტკიოდა. სხვები კი შედარებით ნორმალურად გრძნობდნენ თავს. მე აღარ დავაყოვნე. ძალიან ცუდი წინათგრძნობა მქონდა. ბიჭებს ყველაფერი მოუყევი, რაც ვნახე სახლში და იმ წარწერასაც დაუბრუნდით. აქაც უეჭველი სარკე ეკიდა, მაგრამ საწაიღეს, თქვა მაიკმა. ბიჭებო, რაღაც ვიპოვე. დაიზახა ადამა და ვნახეთ, რომ იადაკი გახსნილი იყო. სარდაფის კარი გაეღო და დაბლა უსასრულო წყდიას შეიყურებოდა. მივუახლოვდით, დაბლიდან სიცივე და სიძველი სუნი ამოდიოდა. ვერაფერს ვამჩნევდი, მხოლოდ ხის კიბე, რომელიც დაბლა ჩადიოდა. ბიჭებს გავხედე და დაბლა ჩასვლა დავიწყე. ბიჭებს გავხედე და ფრთხილად დაბლა ჩასვლა დავიწყე. კიბე სიძველისგან ისეთ ხმებს გამოსცემდა, მეშინოდა არ ჩაშლილიყო. დაბლა ჩავედი და მიმოვიხედე. არაფერი განსაკუთრებული, ჩვეულებრივი სარდაფი იყო. ბიჭებიც ნენელა ჩამოვიდნენ. კიბის მოპირდაპირე კედელს გავხედე. კარი შევამჩნიე და მივუახლოვდი. გაღებავთ სადე, თუმცა რა თქმა უნდა დაკეტილი აღმოჩნდა. ერთი წუთი მიმიშვი. ერიკმა გვერდით გამწია და ფეხით კარი შეანგრია. კაირეებს აკეთებ, ჩვენი გასაკეთებელი იქნება ეს კარი. კაირა, მიუვალთგან და წავალთ. ისეთი ძველი აქაურობა ვერავინ შეამჩნევს, რომ კარი მოტეხილია. ფანარი მომიმარჯვე და ოთახში შევედი. ოთახის ბოლოში იდგა რაღაც სკამზე და ნაჭერი ჰქონდა გადაფენილი. მივუახლოვდით და სარკე აღმოჩნდა. ის გადაღებილი არ იყო. აი საწავიდა ის სარკე. მართალი ხარ, ეს ნამდვილად ის სარკეა. თან შეხედე, დაბლა რა წერია. კარგად დავაკვირდით, სარკე შავი მელნით ეწერა. ეს სარკე ეკუთვნის მერის. მეგობრებო, გონი ხვდები რაც ხდება. ძნელი და საჯერებელია, მაგრამ რაღაც დამთხოვებს რეალურად ვხედავ. გონი ჩვენ სისხლიანი მერის სახლში ვართ. ისე თქვა ადამმა, ძარღვებში სისხლი გამეყინა. თუმცა გონს მალევე მოვეგე. რეებს ბოდავ, რა სისხლიანი მერი. ხომ იცი, ეგეთ ხუნობები არ მიყვარს. სისხლიანი რა? ვინ არის სისხლიანი მერი? იკითხა ერიკმა. რა? სისხლიანი მერი როგორ არ იცი? გაოცდა ადამი. ერიკმა კი საპასუხოდ თავი გააქნია. მეგობარო, შენ ბავშვობა არ ქონია. მოკლედ, როგორ აგიხსნა? სისხლიანი მერი ეს არის მოჩვენება. მისი გამოძახების წესი კი ძალიან მარტივია. დგები სარკის წინ, ხუჭავ თვალებს და სამჯერ იმეორებ. სისხლიანი მერი. ამის შემდეგ ახელ თვალებს და ის უკვე შენს უკან დგას. ხომ არ შეგეშინდა? ნურაც მთავარია ოთახში მარტო უნდა იყო და შუქით ჩამქრალი უნდა ქონდეს. ნუ ამის პრობლემა აქ ნახტად არ იქნება, თქვა და ირგვლივ მიმოიხედა. მინდა ვცადო, თქვა ერიკმა. რა? ხუმრობ? ეს ხომ უბრალოდ ლეგენდაა. რა შუკარკავ დროს? თქვა მაიკმა ისე, რომ აშკარად არ მოეწონა ერიკის აზრი. ხოდა თუ უბრალოდ ლეგენდა არის, იგეშინია. მინდა უბრალოდ ვცადო. ბავშვობაში ძალიან დამაინტერესებდა ეს ამბავი. ეხლა კი უბრალოდ მინდა, რომ ვცადო. კარგი, მე ამაში მონაწილეობას არ მივიღებ. ზემოთ ავდივარ, ჩემს ოთახში ვიქნები, თქვა და ზემოთ წავიდა. ერიკ, დარწმუნებული ხარ? რა თქმა უნდა, ძალიან მაინტერესებს რა მოხდება. უბრალოდ ოთახიდან გადით და ფანარიც გაიტანეთ. გარეთ გავედით და იქაურობის დათვალიერებას შეუდექით. რამდენიმე წამი გავიდა. კარგად გესმოდა, როგორ თქვა მესამედ ერიკმა სისხლიანი მერი. შემდეგ სამწამიანი სიჩუმე და უცბად სისხლის გამყინავი ყვირილი გაისმა. შემდეგ სარკის მტვრევის ხმა, იატაკზე ბრახუნის და სიჩუმე. ადგილზე გავშეშდით.
უცბად კონს მოვეგე და სასწრაფოდ ოთახისკენ გავიქეცი. კარი ფეხის კურით შევაღე და ადგილზე გავშეშდი. იატაკზე ხელგამოჭრილი ერიკი ეგდო. სისხლი კი ფანტანივით ამოდიოდა. ხელში სარკის ნამტვრევი ეჭირა და თვალებით შველას მთხოვდა, მაგრამ არაფერი შემეძლო. ქვითინი დავიწყე, არ ვიცოდი რა გამეკეთებინა. ერიკს მალე სხეული მოუტუნდა, მალე კი სულ გაჩერდა. კიბეებზე მაიკმა ჩამოირბინა. როცა ეს დაინახა, შოკში ჩავარდა. ძირს დაეცა და კივილი დაიწყო. ვერ ხვდებოდი რა ხდებოდა. ნუ თუ ერიკმა თავი მოიკლა. არა, ეს წარმოუდგენელი იყო. უეცრად ექოდ ქალის ხმა გაისმა. აბა ბიჭებო, შემდეგ ვინ იქნება? ვის უნდა ჩემთან თამაში? ისე შემეშინდა ფიქრები სულამერია. ვერ ხვდებოდი საიდან მოდიოდა ხმა. თავიდან ვიფიქრე, გავგიშდი და მეჩვენება. ეს ხმები მხოლოდ ჩემს გონებაშია თქო, მაგრამ ბიჭების გამომეტყველებაზე მივხვდი, რომ ეს ასე არ იყო. სასწრაფოდ კიბისკენ გავიქეცით, ისე რომ უკან არც მოგვიხედია. ერიკის დატოვება არ მინდოდა, მაგრამ მას უკვე ვერაფრით დავეხმარებოდით. როგორც კი ეზოში გავცვიდით, ეგრევე 9:00-ში დავრეკეთ. დაახლოებით 10 წუთში უკვე ჩვენთან იყო პოლიცია. ქუჩაში დავხვდით, სახლში კი არა, ეზოშიც ვერ ჩერდებოდით. ყველაფერი მოუყევით და ვუთხარით, რომ დამხმარე რასმე გამოეძახებინა, თუმცა არ დაგვიჯერა და მარტო წავიდა. გაყოლას გთხოვა, რაცია მოიღო. ცენტრი 37-ე ვარ, მივედი გამოძახებაზე. შევდივარ სახლში. სარდაფში სავარაუდოდ მკვლელობა ან თვით მკვლელობა მოხდა. მკვლელობა, ეს რაღაც ახალი იყო. არც კი მჯეროდა, რომ ეს რეალურად ხდებოდა. სხვა გზა არ ჰქონდა. მას გავყევით. მალე მივადექით სარდაფის ჩასასვლელს და ამ დროს იარაღი ამოიღო. გვანიშნა, ჩემს უკან იყავითო და ფრთხილად დაიწყო დაბლა ჩასვლა. ერთი ხელით იარაღი ეკავა, მეორეთი კი ფანარი. კიბეზე ჩასვლა რომ დაასრულა, წინ ეგრევე ღია ოთახი გამოჩნდა. შიგნით კი მკვდარი ერიკი ეგდო. რაღაც ისე არ იყო, როგორც დავტოვეთ ყველაფერი. კარგად დავაკვირდი და საოცრება. სარკე ისევ ისე იდგა, როგორც აქამდე, დაუზიანებელი. ნაკაწრიც კი არ ჰქონდა. ერიკი კი ხელგამოჭრილი ეგდო ძირს. ხელში შუშაც აღარ ეჭირა. ძალიან ცუდი წინადგრძნობა მქონდა. ვრნობდი, რომ რაღაც ძალიან ცუდი გავათავისუფლეთ. პოლიციელმა რაციაზე მკვლელობა დაადასტურა და ზემოთ გაგვიცხვა. გვითხრა, რომ ამ საქმის გამომძიებლები მიხედავდნენ. ზემოთ როცა ავდიოდით, მისაღებში ჩამოკიდებულ გადაღებულ სარკეს გავხედე. სარკეს შუაში საღებავი მოშორებული იყო. თითქოს ურჩხილებით იყო დაკაცრული. არაფერი მითქვამს და გარეთ გამოვედი. ერთი სიტყვით პოლიცია მესაქმე ვერ გამოიძია. ვერ იპოვეს ნივთი, რითიც მოხდა მკვლელობა. ან თვით მკვლელობა. ჩვენ თითხანს დავდიოდით დაკითხვაზე. ბოლოს ჩვენს თავი დაგვანებეს. იმ ქალს, ვინც სახლი მოგვაქირავა, ვერ მივაგენით. როგორც გაარკვიეს, სახლი დიდი ხანია გაყიდული იყო და ბანკის საკუთრებას წარმოადგენდა. რამდენიმე კვირა აქტიურად ვეძებდით პასუხს, თუმცა ვერაფერი გავარკვიეთ ბოლოს და ბარხმალი დავყარეთ. ეს ისტორია არასდროს დამოვიწყდება. შიში, რომელიც იმ დღეს სახლში განვიცადე, არანაირ შიშს არ შეედრება.